Сагамшидобиса, ткан урбц информация программа ПАКТ, студия Шиткантус Тамтедолидзе Мушаупс. Лихаурши Софлис Мхардамчари программа Срулдеба, Самушаупс Самуцдаруата Силари Мохмарда. Реабилитировали Сабоша Бахаби Ахсас Рделебис Михебас и Анурис Туидан Шедлебен. Гурулир Твелли Софел Дуабзуши. Софлис Мхардамчари программы Спарглепши Софел Лихаурши Чуидмати проекты Ганхорциелда, Амедган Болу Актиоба Шидаксебис Мохрешути Самушаоби, Тацхлис Милебис Локалури Шекетеба Гахтат, Нахет Нино Вашаломити Сиушети Софел Лихауридан. Ყველაზე აქტუალური თემა სოფლის მხარდამჭერი პროგრამის განხორციელებისას, რომელიც თითქმის ყველა სოფელში მიმდინარეობს, შიდა გზების მოხრეშვითი სამუშაოებია. სოფელ ლიხაურის ცენტრში დასაწყობებული ინერტული მასალა 4 უბნის მიმართულებით გადის. გაღმა ნიაბაური ერთ-ერთია, სადაც გზის დაგრეიდერება ამ ეტაპზე მიმდინარეობს. Ჩვენ თვითონ იამკები და რო იყო რაღაცით ვეზიდებოდით ხრეშ და რაღაცას და ვკრედით და ვავსებდით იამკები. Ну раз კეთება კარგია ეს მოსახლეობისთვის და ყველასათვის კარგია, მისასალმებელია ასეთი წარმოწება და ასფალტს გაგვიგებენ, ეხლა შესანიშნავი იქნება და კარგი იქნება. Ერთ-ერთ პრიორიტეტულ პროექტად წელს ლიხაურელებმა წყლის ქსელის წერტილოვანი შეკეთება მიიჩნიეს. Სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს, თუმცა შეკეთება დროებითია, ქსელი მთლიან რეაბილიტაციას მოითხოვს. მიმდინარეობს შეკეთებები, მაგრამ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია სამომავლოდ, ესე იგი ეს არ გამოდგება ასე. Сваркасас ვერი ყავს და ვერაფერს, ისა დამპალია უკუტრებები кайხნის ამოშაღარია ხმარები და ახლა კეთდება, ვაკეთებთ. Რაც შეიძლება ხარიშხიანად, მაგრამ რაც გაკეთდება, ეს კი იქნება ერთხანს, მაგრამ დანარჩენი ახლა გემილი აგერ 100 მეტრზე იქ გაფუჭდება. იქ და ყველა დღეს არემონტო არა. Თითქმის 20 ერთეული პროექტი ლიხაურში მოსახლეობის გამოკითხვითა და ასრთა შეჯერებით შეირჩა. მონიტორინგ საქმის ხარიშხიანად გაკეთებაზე კი ადგილობრივი ხელისუფლება ახდენს. Სოფლის მხარდამჭერი პროგრამა აქტიურად მიმდინარეობს. Სულ 17 პროექტია, გამოყოფილია 68000 ლარი და რაც კეთდება ხარისხიანად მიდის, ძალიან კარგი მუშაობა და ჩვენ რაც შეგვიძლია სოფლის ხელმძღვანელობას წვნებული განსაკუთრებულ ყურადღებას მონიტორინგს ახორციელებთ აღნიშნულ სამუშაოებზე. Софлис მხარდამჭერი პროგრამის უმეტესობა ლიხაურში დასრულებულია, გამოყოფილი თანხა კი 17 პროექტს მოხმარდა. Софлис მეურნეობის სამინისტრომ კოოპერატივების განვითარების სააგენტოს პრეზენტაცია გამართა. Შეხვედრა, რომელსაც აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებასთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, სოფლის მეურნეობის მინისტრმა გახსნა. Შალვა ფიფიამ იმ სარგებელზე ისაუბრა, რასაც ფერმერებს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები მოუტანს. Მინისტრის თქმით, დაწესებულებების ჩამოყალიბება რეგიონებში დამატებით სამუშაო ადგილების გაზრდას, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, ასევე სოფლის მეურნეობის პროდუქციის რეალიზაციას შეუწყობს ხელს. Ელი რიგი ხელშეწყობის პროექტები არის დაეგმილი თავისთავად, არის გარკვეული შეღავათები, თქვენის რომ კანონი მიღებული იქნა 12 ივნისს და ამ კანონის შესაბამისად შეიქმნა ეს სააგენტო და სააგენტო მოახდენს ხელშეწყობას სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებისა, მათთვის სტატუსის მინიჭებას და ასევე განხორციელდება მათი ხელშეწყობის პროექტები ისე რომ პოტენციური რისკები მინიმუმამდე იყოს დაყვანილი. კანონით დადგენილ ნორმებში შეზღუდვა არის მხოლოდ და მხოლოდ რაოდენობა. Барში გულისხმობს ეს რომ მინიმუმ 5 მეპაიე, 5 ადამიანი უნდა გაერთიანდეს, ხოლო მთაში მინიმუმ 3 ადამიანი. რა თქმა უნდა, ეს არის ნებაყოფლობითი გაერთიანება და ეს ნებაყოფლობითობა აისახება ზუსტად იმ საწესდებო დოკუმენტების ჩამოყალიბებაში, რომლის შედეგადაც თვითონ ადამიანები წყვეტენ რა ურთიერთობები აქვთ მათ შიგნით კოოპერატივში, ვინ რა მოვალეობას იღებს და რა უფლებები აქვს, როგორ ინაწილებენ მოგებას და ასე შემდეგ. სიკეთეს რაც შეეხება კოოპერატივში გაწევრიანებით, სტატუს მოიპოვებს თუ არა კოოპერატივი, უკვე ექცევა ის საგადასახადო შეღავათის არეალში, რაც იმას ნიშნავს, რომ კოოპერატივში დასაქმებულ ანუ კოოპერატივის მიერ წარმოებული პროდუქციის პირველადი მიწოდების დროს მიღებული მოგება განთავისუფლებულია გადასახადისაგან, მეპაიეების მიერ მიღებული შემოსავალი განთავისუფლებელია საშემოსავლო გადასახადისაგან, განთავისუფლებულია ქონების გადასახადისაგან თვითონ კოოპერატივი და
ასევე ქონები სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში კოოპერატივის მიერ გამოყენებული ლიზინგის ფორმით მიღებული ქონება, ანუ ლიზინგის ფორმით გამოყენებული ქონება, ასევე ქონების გადასახადისაგან განთავისუფლებულია. როდესაც გაერთიანდება მიწის ნაკვეთები, მათი დამუშავება უფრო იაფი დაჯდება, ვიდრე იმ შემთხვევაში თუ არის ცალცალკე. ძალიან მარტივი ეკონომიკური გათვლებიც კი ადასტურებს, რომ ხშირ შემთხვევაში ჯერადად გაიზრდება წარმოების შრომის ნაყოფიერება. ასე რომ და რაც შეეხება ბიუჯეტიდან გასაცემ თანხებს, ჩვენ ისედაც ვდით მომავალ წელს სოფლის მეურნეობის დაფინანსებას სერიოზულად, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული დარგი. პრეზიდენტის ინაუგურაციისთვის მზადება უკვე აქტიურ ფაზაში შედის. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით ცერემონიალზე დასწრების თანხმობა უკვე 30-მა ქვეყანამ გამოთქვა. საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით, პრეზიდენტის ინაუგურაციაზე დასასწრებად უწყებამ პარტნიორ ქვეყნებს 70-ამდე მოწვევა გაუგზავნა. აქედან დაახლოებით 30 თანხმობა უკვე მიღებულია. მაია ფანჯიკიძე აღნიშნავს, რომ გიორგი მარგველაშვილის ინაუგურაციის ცერემონიას სხვადასხვა ქვეყნის პრეზიდენტების, მინისტრებისა თუ პრემიერების სახით მაღალი რანგის სტუმრები დაესწრებიან. როგორც მინისტრმა აღნიშნა, ინაუგურაცია პომპეზური არ იქნება. ცერემონიის ჩატარება პარლამენტის ყოფილ შენობაშია გადაწყვეტილი. რუსეთთან ჩვენ არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა, შესაბამისად მოსაწვევი რა თქმა უნდა არ გაგზავნილა. რა შეეხება უკვე დადასტურებულ სტუმრებს, მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 30-ამდე დელეგაციისგან გვაქვს მეტნაკლებად დადასტურებული ინფორმაცია. დონე არის საკმაოდ მაღალი, ველოდებით ორი, შეიძლება სამი ქვეყნის პრეზიდენტს, რამდენიმე ქვეყნიდან ველოდებით პარლამენტის თავმჯდომარეებს, ბევრი ქვეყნიდან ველოდებით საგარეო საქმეთა მინისტრებს, ზოგიერთი ქვეყნიდან ველოდებით ორ-ორ მინისტრს, ზოგიერთი ქვეყნიდან ველოდებით ეკონომიკური გუნდის მინისტრებს. ალბათ ჩვენს მეგობარ ქვეყნებში შერჩევა მოხდა იმის დამიხედვით, თუ რომელ ქვეყანას განსაკუთრებით რომელი სფერო აინტერესებს. მაგალითად თურქმენეთიდან იქნება ტრანსპორტის მინისტრი, სულ ახლახანს იყო საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, მე მქონდა შეხვედრა საგარეო საქმეთა მინისტრთან ნიუ-იორკში და განსაკუთრებით არის გამოკვეთილი ეკონომიკურ დარგში თანამშრომლობა. ჩვენ ველით, რომ დღეს ორშაბათს და ალბათ სავარაუდოდ ხვალ გვეცოდინება უკვე ძირითადად სტუმრების რაოდენობა და მათი უკვე კონკრეტული ვინაობა. გავუსწრებ წინ, ვიცი რომ ეს შეკითხვა დაისმება, ხვალ გვეცოდინება, ვინ იქნება ჩვენი სტუმარი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ვიცით, რომ იქნება მაღალი დონე, მაგრამ ჯერ დადასტურებული ინფორმაცია არ აქვს, ამიტომ მისი გაჟღერებისგან თავს შევიკავებ. ოზურგეთში წლის ბოლოსთვის უკვე 4 რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი იქნება. სამუშაოებისთვის თანხა მთავრობის დადგენილებით გამოიყო. სარეაბილიტაციო სამუშაოები ბაღებში სრული მასშტაბით მიმდინარეობს. სრულდება როგორც ძირითადი, ისე კოსმეტიკური სამუშაოები. მონტაჟდება ახალი კარფანჯრები, გათბობისა და სავენტილაციო სისტემა. თავად აღნიშნული შენობების დაგეგმარება იძლევა იმის საშუალებას, რომ ხსენებულმა ბაღებმა რემონტის შემდეგ უკვე ყველა სტანდარტი დააკმაყოფილოს. სასწავლო სააღმზრდელო ცენტრის დირექტორი მაკა ჭყონია ამბობს, რომ ტენდერებიდან დაზოგილი თანხით აღნიშნულ ბაღებს ყველა საჭირო ინვენტარიც ახალი ექნება. აი ეს პრობლემები, რა პრობლემების წინაშეც ჩვენ ვდგავართ დღესდღეობით, ეს არის მომატებული და მოჭარბებული კონტინგენტი საბავშვო ბაღებში. გარკვეულწილად ეს პრობლემებიც გადაწყდება, რადგან საბავშვო ბაღების გარემონტების შემდეგ ჩვენ გვაქვს ფართები და მოხდება დამატებითი ჯგუფების გახსნა და აი ეს კონტინგენტების გადავსებული ჯგუფები ქალაქის ბაღებში მეტნაკლებად ამ პრობლემები გადაწყდება. რა სამზარეულოს ინვენტარი დაუჭირდება მაგიდების კამები, კარადები, აქ დაუჭირდება დაფები, ანუ სრულად რაც სტანდარტი მოითხოვს და ითვალისწინებს საბავშვო ბაღებში რა ინვენტარიც უნდა იყოს, აქ არის განახლებული ჭურჭელიც, ყველაფერი ამ ეტაპზე, ამ ინვენტარში არ შედის სათამაშოები. მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ 2014 წლის ბიუჯეტის დაგეგმარებისას ჩვენ გავითვალისწინეთ ისეთ, რომ საბავშვო ბაღებში მაქსიმალურად შევძლოთ, რომ სათამაშოებითაც განვაახლოთ საბავშვო ბაღები. პირველ მეშვიდე და მეცხრე საბავშვო ბაღების დასრულებას წლის ბოლოსთვის ვარაუდობენ. უკვე იანვრის თვიდან აღსაზრდელები კაპიტალურად გარემონტებულ ბაღებს დაუბრუნდებიან. ოზურგეთის შალვარადიანის სახელობის ეთნოგრაფიული მუზეუმის ეზოში პროექტის კულტურის ხიდი წარსულსა და მომავალ შორის დასკვნითი ღონისძიება მოეწყო. ქეთიმ გელაძე გიამბობთ.
ღონისძიებას გურული რთველი, რომელიც ჩალვა რადიანის სახელობის ეთნოგრაფიული მუზეუმის სეზონში მოიწყო, უამრავი ადამიანი ისწრებოდა. სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბიროს და ისტორიული მუზეუმის ერთობლივი პროექტის კულტურის ხიდი წარსულსა და მომავალს შორის დასკვნითი ეტაპი მიზნად გურიაში მივიწყებული ტრადიციების გადარჩენა აღორძინებას და მომავალი თაობებისთვის შენარჩუნებას ისახავდა. გურულ რთველზე სათნახელში ჩასვლის და ყურძნის დაწურვის პატივი ახალგაზრდებს ხვდათ წილად. ბავშვები ასევე აქტიურად იყვნენ ჩართულების საშემოდგომო ჭინახულის აღებასა და დაბინავებაში და სტუმრებისთვის გურული კერძების მომზადება გამასპინძლებაში. ამ ღონისძიებას სულიერების ზალა გააჩნია, კრავს საზოგადოებას. ჩვენი სხვა იდეოლოგია არ გაგვაჩნია. ჩვენი მიწა-წყალი, უძველესი ძეგლები, კულტურული მემკვიდრეობის ეთნოგრაფია, ყოფა და ცხოვრება. სწორედ აქ დღეს გამოჩნდა, რა თქმა უნდა, რელიეფურად ეთნოგრაფია, ის ეჩვეულებები, რომელიც გურულებს გაგვაჩნია და რაც ყველაზე მთავარია, დაიყო სიძველეებთან შეხების. ერთის, მეორეს და მესამეს ჩემის აზრით ცხინვალე ჩესმულა. ეს ღონისძიება არის ფესვების მოფერება და ეს ცნობილია, ვინც ფესვებს არ პატრონობს, მას მომავალი არ ექნება. ეს ფესვებია სწორედ აი ეს ცეკვა, ეს ფოლკლორი, ეს ხელოვნება ამოსული, გამოსული გულიდან. ამ მხრივ ძალიან მიხარია ხალხის სახეებზე, ცოტა ღიმილი, უფრო სიხარული ჭვივიზდა. გარდა ამისა, იმ ახალგაზრდობის დაფასება ჩანს. სახალხო ზეიმსი პროექტის ფარგლებში შექმნილ სახელოსნოში დამზადებული ეთნოგრაფიული ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მოიწყო. ღონისძიებაზე ერთმანეთს ქართული ხალხური ცეკვების და ფოლკლორული ანსამბლები ენაცვლებოდნენ. პროექტის ამღონისძიების მიზანი გვინდა, რომ ის მივიწყებული ტრადიციები, რაც გურიაში იყო, ღვინის დაწურვა, რთველი ელესას თანხლებით, სიმინდის გარჩევა, გვინდოდა რომ ეს ყველაფერი აღდგეს, დაინახოს ჩვენმა მოსახლეობამ, რომ ეს ტრადიციები ჯერ კიდევ გვახსოვს და დამკვიდროთ, და ეს რომ ყოველ წელიწად მაგალითად 10 ნოემბერს ჩატარდეს ეს ღონისძიება აქ დვაბზუს ეთნოგრაფიულ მუზეუმში. ჩვენ ყოველთვის ხელშეუწყობთ ასეთ ლამაზ ღონისძიებას, რომელიც ემსახურება კულტურული მემკვიდრეობის გაგრძელებას. ეს უნდა იყოს სიცოცხლის უნარიანი. ყოველთვის გურია გამოირჩეოდა თავისი ფოლკლორით, თავისი თქვა წარსულით. საქართველოს ისტორიაში ყოველთვის თავისი ადგილი ჰქონდა და გააჩნდა, და ჩვენ ძალიან ვიხარია, რომ დღეს ასეთ ლამაზ ადგილას, რასაც ჩვენი დვაბზუს რადიანის სახმუზეუმი ქვია, ესეთი ლამაზი ღონისძიება ვიხილეთ. პროექტი კულტურული ხიდი წარსულსა და მომავალს შორის ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის ხარდაჭერით ხორციელდება. ახლა კი ჩვენს ეთერში ტრადიციულად ამინდის პროგნოზის დროა. როგორი ამინდი იქნება, ხოლ ნათია მუქერია გაგვაცნობს. მოგესალმებით ამართლაც და ლამაზი ადგილიდან. დღეს ჩვენს რეგიონში დაფიქსირდა საკმაოდ თბილი და მზიანი ამინდი. სამწუხაროდ ხოლისთვის რეგიონში ნავარაუდები არის რობლიანი და ნალექიანი ამინდი, თუმცა საინტერესო როგორ გაამართლებს სინოპტიკოსების ვარაუდით, დღეს კი ღამით ზურგეთში მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 14 გრადუსი, ხოლისთვის იქნება ღრუბლიანი დღე, არის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს დაფიქსირდება 21 გრადუსი, მინიმალური იქნება 11 და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. რაც შეეხება ლანჩხუთს, დღეს მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 13 გრადუსი, ხოლისთვის ნავარაუდები არის ასევე ღრუბლიანი დღე, არის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს დაფიქსირდება 22 გრადუსი, მინიმალური იქნება 12 და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ჩოხატაურში კი დღეს ღამით მინიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 14 გრადუსი, ხოლისთვის ნავარაუდები არის აქ ნალექიანი ამინდი, არის მაქსიმალური ტემპერატურა, ანუ დღეს გათბება 23 გრადუსამდე, მინიმალური კი იქნება 13 გრადუსი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მე ამი დაგემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ასე რომ დროებით. ეს გახლავთ ბოლო ინფორმაცია დღეისთვის. მე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.